Arawin parts pasuk sartkhos baton khabadzes imisatvis rom man sakutar simams da uprosorad ekonomikis saministros da minis daavalaro sakutar simamristvis mietsa ertlarat bulvarshi batumis bulvarshi territoria imarta vajaris prokuraturas upleba mosilebis gadametebis faktze აღძრა სისხლის სამართლის საქმე კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ხელმძღვანელზე ბატონ აფხაზავაზე შეაჩერონ მშენებლობა უკანონო მშენებლობა და დაიწყოს ამ ფაქტის მიმართ რამდენად კანონიერია კანონიერად არის გაცემული ეს ტერიტორია დაიწყოს გამოძიება თუ კი მე დამნაშავებად მიმცენ სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა ვარ და რაც შეეხება ბიზნეს ინტერესებს მე საიდან უნდა ვიცოდე ვისი რამე ვიცი აგერა დოკუმენტში წერია რომ იჯარი დავს ალექსანდრე ინსკირველს აღებული მე საიდან უნდა ვიცოდე ვინმისა რატომისა იმის უკან მინდა ჩემ არ შედის მაგით ჩემ ფუნქციებში რაც შეეხება შენობის ავკარგიანობას ყველაფერი არის დოკუმენტებში შენობა არის ძალიან კარგი მთლიანად იფუთება ნარგავებით და რა ვიცი ჩვენ საბჭომაც გადაწყვიტა მერჩავთვალე რომ სწორი იყო და ამიტომ მივეცით უკვე. ამის გამო ბიძნა